ხანზე გარემოს ამჩანი მოგცან დიქტატორობას დიუსაც მოგცანობდი მოგცანობდი მიცოვესია ეკოლოგიური განათლების სოფიო ტრეიდერ კონკრეტულად ფეთ ქეონგალი ჩონი გადასემა მიუძღვნა წელე განკეთა სანდენ იწება ეკოლოგიური განათლება ისე გამოხდეს სკოლიდან სამზეობაწესებულებიდან თუ უკვე კამპანიებიდან, რომელსაც გარემოსამცველი ახორციელებენ დღევანდელ დღეს. როცა პლატონს ვიკითხეთ, რომ შეიძლება მოპარლამენტო თქვა, იგისათვის რომ ახლა განათლება დაკავდეო რამდენ წლის არის ეს ერთი წლის ერთი დაგვიანებიო. ანუ კომპანიებიდან ყველაზე უარეს ეს თქვა, ხოლმე მეკიდან და დაიწყოს გადასაცნობიერების ამაღლება და განათლება, რა თქმა უნდა, ოჯახის გარემოდან ეს მთავრესია, ყველას მოდით ვიგულოთ. მე მოგიხსნით, რატო გახდა დაუცხრები? გასაკვირველია, გასაკვირველია, იმიტომ რომ ცნობილია და მაგალითი რაღაც შემდგომ ეს ფედერაციის კეთება და როგორი საზოგადოებას და სოციალს. მოდი დაიწყოთ უფრო დიდი სიღრმეები და საერთოდ როგორ ხდება ეს ყველაფერი? მაგრამ რა ხდება ხო მე დავიწყები კონვენციიდან, ზოგადად ორთუსის კონვენცია, რომელიც 91 წელს იქნა მიღებული, ხოლო საქართველოს მიერ უკვე 2010 წელს იყო ratifikatedებული და დაასრულეს ორთუსის კონვენცია. რატო გახდა უცდებელი ამ ყველაფრის მიღება? იმიტომ რომ სოციალური მომხმარებლებმა ვითარდება ამ განვითარებას უნდა მოყვეს შესაბამისი ნორმატიული ბაზა, რაზეც უკვე შემდგომ რაღაც იმპერატიული ნორმები დაეთვისება. აი სწორედ ორთუსის კონვენცია გახდა ერთ-ერთი მთავარი საფუძველი ისე რომ სოფლიო დონეზე ეს პლანეტაზე საზოგადოებაში და სახელმწიფოებიდან განსაზღვრულიყო ის მიდგომები, რაც გულისხმობს. პირველი ის რომ უნდა მოხდეს მაქსიმალურად პროაქტიული გამოქვეყნება ყველა გარემოსდაცვითი ეკოლოგიური ინფორმაციისა და მისი დაუყოვნებელი მიწოდება დაინტერესებული მხარეებისათვის, ეს ნეტლაგებად ხორციელდება, ასევე განსაკუთრებული კომპონენტი გასვლის, რომ უნდა მოხდეს მაქსიმალური სასრულობის მიწოდება სოციუმისა და არა მხოლოდ დაინტერესებული პირებისა და ამ კუთხით შეიძლება ითქვას ქვეყანაში და არა მხოლოდ ქვეყანაში, ზოგადად სოფლიოში ძალიან დიდი გამოწვევები გვაქვს და სამართლებრივი ბაზა სამართლიანობის პრინციპი და გულისხმობს იმას, რომ სასამართლომ დაუწყებელი უნდა იყოს ყველა სახელი გარემოსდაცვითი კუთხით უიღებელი ზიანზე ამ ზიანის ყოველგვარი დასაბუთებისა და წარდგენილი დოკუმენტაციის გარეშე. ეს ძალიან დიდი და სიგადაგმული ნაბიჯია. აი სწორედ ოფისი კონვენციის შემდეგ ჩვენთან გაასწრა გარემოსდაცვითი პროცედურების ცენტრი, სამინისტროსი, რომელიც უშუალოდ უწევს კოორდინაციას ამ პრინციპების დატარებას სამინისტროსთან ერთად გაქმა უნდა და მუშაობს სხვადასხვა პროგრამები, საგანმანათლებლო პროგრამები, ერთ-ერთი გორზამთრებული მეცი ახლავარ საფასების ნაკითხად გარემოსდაცვითი მმართველის და ძალიან ბევრს თემატიკას ეხება. ამ კუთხით პირდაპირ კონკრეტულ თავარი გამოწვევა არის ის, რომ ინფორმაციას მოდიხარ სიმართლე. დაგვიანებით შესაძლოა, მაგრამ დაინტერესებული პირები რაღაცნაირად შეგულებთ, რაც შეიძლება გარემოსდაცვითი ინფორმაციას წინილის დოკუმენტებს და ზეს დოკუმენტებს ინახავთ, მაგრამ ეს ხელმათობის პროაქტიულად ქვეყნდება ამაზე არანაირ პრეტენზია არ არის, თუმცა სასამართლო პრაქტიკა არის განსაკუთრებით მაგალითად ზოგადად სოციუმის ჩართულობის მომენტი გარემოსდაცვით გადაწყვეტილების მიხედვით კუთხით არის უცხო მაღალი. ალბათ ის რომ ის შემთხვევაში დიდი მასშტაბური პროექტები, რომელიც შეიძლება და ამ პროექტებს ქვეყნებად ნაწილად ჰქონდა სამართლის წლებს და ამასზე კონკრეტული საკითხები ცდილობენ, რომ აი ამ პროცედურალურ მომენტებს იქნება დაინტერესებული პირები, ალბათ რაღაც სხვა წალეში მოსახლებების გამო არ იდო თავი ეს რიგ შემთხვევაში, თუმცა არა ყოველთვის ამოსესწრული და ხაზი გაუსვა და ასევე უნდა ითქვას, რომ სულ გამოსდაცვითი ცნობიერება არის ის წინაპირობა, რომელიც ჩვენ თავს უფლებას გვაძლევს, რომ გრინვოშინგს, ანუ თქვენ გაგიგიათ გრინვოშინგი ალბათ გამოთქვა, რომელიც ცნობები სხვადასხვას ნიშნავს და ესე ვთქვათ აყალბი ინფორმაციის მიწოდებას, მაგრამ აი 1986 წლიდან არსებობს ფრაზა და საკმაოდ უკვე კანონმდებლობას უკეთებული ფრაზა, რომელიც სასაქციო ესე ვთქვათ საურალს აკითხულებს, ეს არის გრინვოშინგი. Ну, бунебрия, გამომდინარე ეტიმოლოგიიდან ეს თქვა შეგვიძლია დავადგინოთ, რომ ეს 18 კომპონენტის თანმიმართება კონკრეტულ არგუმენტს ის მეკეთო გრინვოშინგი არის მომენტი, როდესაც მიზანმიმართულად ხორციელდება სახელმწიფო კომპანიების კორპორაციების მიმართ მომხმარებლის შეცდომათი შეყვანა, რომ ეს კონკრეტული პროდუქტი, სერვისი, მომსახურება თუ ასეთებს და ასეთებს არის ეკონომიკური, არის წყალობის
Tak, to jest to, co jest w tym momencie.
Intaus faktor ist so cool, aber wenn man kann auch mit Paul und so so der Arbeit dann. Wenn von was der Thema der Training geht, oder da auch kann. Sabo für was ist mir kurz ist das ist das hat Training die kommt da. Das Paul ist mal voll mit sich halt. Mal Klasse ist halt ist und dann ist die Falke, ob ich die Faktor ist halt an. Kein Arbeit mir tut ist der dran wieder beim Oktober. Das war nicht die Chance für die Schule, das kommt da ganz gut für die Mathe, aber so war ich dann der Eka Problem, dann soll das. Das hat mir dann dann bitte. Das will mir zu auch. Samogodoba, kapráto maríste, tak nechceli bychom na chaosu měli. Jdu to hrát, to na dáhrám, které dělá nápady, nechceli by člověk tam podloba zjachtnout, to jako všechny. Tam mohl si bych vědět. Rád to maríš, atmosféru hájí, já sašem kavary, já to maríš kavary, ale kolik atmosféru, šída, otačí, já sebu hájí kavary, jiný to roz, ale až hájí, dáma bůžu regulery, já říkám, nechceli, ale je to ava dobe dýsa, řeču na to růdě, ale on to ava dobe dýsa, dá to vám bolo, že už zakudne gama Renan, what Hola Divara, Atmosol has some master of Tabizu Rebulus, among the Mandia Saubanda, Conroyo, the Rialla, Statistica, one Ravia, Avadovisa, not Zimita Dissini, Aris, and one Ava Constitutorial, Primo, Economia, half Kamanta for Soluha. I'm the first important Sadua, since the Mister Mastola, that's the profession of Furio Charis, the Omega Charis, and Kutara Tanganian, and that's what they call a venture. Ich bin mal so, dass ich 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 mal so